გაუმარჯობა. ახლა დიღომში ვარ, დილას გავაკეთეთ ერთი სტორი. ვაკეთებთ ახლა სარწყავს, ნუ ეს მექანიკურია, კრანილით არის. ესე აქ ვაყენებთ ეს სისტემებს. აქ დაიგება ბალახი და აი ეგ სადღაც შუაში დადგება ერთი SSD, გამომრქვეველი, ეგ ის ერთი დავაყენეთ, არ ვიცი, გამოვაჩენ. ამას თავს დავუყენებთ SSD-ს, რომელიც წყალს 180 გრადუსზე მარტო ესე სიგრძეზე და აქეთ ვაკეთებთ კიდე მეორე სარწყავს. აი ეგეთ ზონაში. აი აქაც მექანიკური კრანია. აქაც კუთხეებში დადგება სპინკლერები და გარშემო SSD-ები.